ამჟამად გვაწუხებს წყალი არ არის. გზა არ აგვაქ. საერთოდ არაფერი არ არის ამ სოფელში და ყურადღების მოქცევა არავის არ ჭირდება, არც ბაკურიანს, არც ბორჯომს, არავის არ უნდა. ისე არიან მიყრილები და მიგდებულები, ასე რომ ვთქვათ. და ადრე აქ დავიბადე, აქ გავიზარდე. და აქ 4 კლასამდე სკოლა იყო. აქ დავამთავრე. დინიტაბში მერვე კლასი იყო, იქ დავდიოდი და კომუნისტების დრო 40 წელია მის მერე ეს წყლების ისი ტრუბები ეხლაც არის ეგე დაჟანგებულები არიან. მაშინდელი წყალი ქონდა ცოტახან და მის მერე წყალი არ არის. გაჭირებული არის ხალხი. 200-ედი უნდა დათესოს და რითი მორწყას არ აქვს. თუ ფალმა არ გაქვცა ჩვენ აქა და არ დაგვეხმარა, არაფერი მოსავალი არ არის. მივდივართ ფეხით, ზოგი ცხენითა, ბორჯომში, ამდენა კილომეტრები უნდა გავიაროთ ბაკურიანში, რომ 1 კილო შაქარი მოიტანო შენთვისა და რაღაცით ხო გინდა რომ იარსებო, მარტო საქონელი ხო არ არის. საქონელს ინახავს ხალხი გაჭირებითა და ორი ყველი რო ჩაიტანოს ბორჯომში და გაყიდოს, იმის თავიც არ აქვს. აგერა ცხენით მინდის ერთ-ერთი ნუგეში ამასწინათ რო წაიღო, ცხენით კი გზაზე წაექცა. და ისე ჩავიდა წავრამდე, ძლივის ჩავიდა, სულ ყველაფერი დააპნია. ეს რა ცხოვრება, ეს. თანდითან ველოდებით უკეთეს ცხოვრებასაც. ჩვენა უკეთეს კი არა, უკანა ვართ ყველაფრით.